Amartya Gutmai Gobrevo. Ჩვენ დღეს გავაკეთოთ როგორ ვუკლოთ და ვუმატოთ. Ну, არა აქვს მნიშვნელობა ჩვენ რას გსოვთ, ხო? გსოვთ და ჯაკეტია, ჯემპრია, ჩანთა, რაღაცას გსოვთ, რა ქუდია, 1000 რამეა. Авирჩია რაღაც გსოვთ და გჭირდება რომ უნდა ვუკლოთ ან ვუმატოთ. Როგორ ხდება ეს? Ан рато онда вуклот да вуматот да ан როგორ წერია схема გვაქვს თუ გვეუბნებიან თუ დამწყებთათვის ცოტა რთულია გავიგოთ ვუკლოთ და ვუმატოთ ხო? აი ახლა ეს საკმარისია ბევრიც არის. Ай, ясно. Тут ай, ясно. Рандомно мне катался вот про. Я плапатара наксо моноквец галакетет. Так, гачვენებთ, როგორ ვუკლოთ და ვუმატოთ. ახლა საფთად ჭირდებათ და რა ადგილას მერე და როგორ ვუკლოთ, თქვენ გეცოდინებათ თავარია. ვისწავლოთ რა არის კლება და მატება ნაქსოვში. ნაქსოვის დროს. Сакмарисия ახლა ეს резина ეს აღარსად არ წავა. ვიცით, როცა ვიწყებთ ქსოვას, резина გჭირდება, რომ ნაქსოვი თან არ მოგყვეს, ხო? ახლა შეხედეთ. ვქსოვთ ჩვენ დაუშვათ ვქსოვთ ჟაკეტს, ჯემპერს. და უნდა ვუკლოთ კლავს, კლავს ვაკეთებთ, სახელოს ვქსოვთ, ხო? ან ვუმატოთ. აი მაგალითად ვუმატებ ახლა მე. აი ამ ძაბს მოვახვე. ერთ თვალს ამოვიყვა. ნაპირებზე თუ გჭირდება მატება, აი ამ თვალს ახ მოვახვე, დავტოვებ და წავალ ვქსოვ. ამ შემთხვევაში ახლა მეკსო ერთ მხარეს წაღმას, ერთ მხარეს უკუღმას. და გამოდის, რომ ერთი მხარე იქნება სულ წაღმა, ხო? მეორე მხარე უკუღმა. თუ სულ წაღმა ვქსოვ ამ გახსნილს, გამოვა ერთი მხარე წაღმა, ერთი მხარე უკუღმა და ერთი ნაქსოვი, ხო? წაღმაზე დაჯდება უკუღმა, ნაქსოვი უკუღმაზე წაღმა. აი შეხედეთ, მოვედი, ეს არის ნამატები. და უნდა ამოვიყვანო ეს. აი. აი ასე ამოვიყვა. ასე არ ამოვიყვან როგორც თვალს. ეს შეიძლება გამოიყენოთ სადმე რამე საფეს აკეთებდეთ და ის გადაგქონდეთ იმ შემთხვევაში დაგჭირდეთ ასეთი ქართო ადგილებს რომ ნახავთ რეს. ახლა ნამატები, ხო? აი ასე ამოყავს, აი. აი, ეს შეგყვდა ნამატი. აი, აქედან გამოვიყვან მე. აი ასე. და გამოვა ჩეულებრივი თვალი და არ დარჩება აქ დიდი ადგილი ცუდა. შემოვტრიალდი, დაუშვათ მე ყოველ გადავლაზე მჭირდება, ყოველ მეხუთე გადავლაზე თუ მეათე გადავლაზე, არ ვიცი, მოკლედ მჭირდება ნამატი და აი ვუმატებ. ვაგრძელებ ქსოვას, ეს ნამატები დავტოვეა. ერთი თვალი დაემატა, ხო? ეს იმას ნიშნავს, ამას რომ მოვახვევ მე, ხო? ასე და დავტოვებ და შემდეგ ამოვიყვან ერთი თვალი დაემატა.
მე აქ რამდენჯერაც და სადაც მოვახვევ, იმდენ თვალი დაემატება. ამიტომ როცა გსოვთ, ყურადღებით იყავით, სად გჭირდებათ დამატება და რამდენი თვალის დამატება გჭირდებათ, რადგან ზედმეტი ნამატი ძალიან ცუდად გამოჩნდება. ნაქსოზე ძალიან ცუდად გამოჩნდება. ეს ბოლო თვალია და ამომყარ ჩვეულებ. ნახეთ ახლა, აი არის ასეც უმატებენ. აი აქ არის ხო, აი ეს ძაფი წინა ნაქსოვი და აი ამას ამოიყვანენ და თვალივით გამოიყვანენ ქსოვის დროს და აღარ კარგავენ თითქოს დროს, რომ აი ეს ნამატი დაატოვონ, აქ როგორ ზუმატებენ. ამას ნუ გააკეთებთ, ჯობია, ჯობია ასე უმატოთ და ეს თვალი დატოვოთ, რადგან ასე რო ამოკლავს აი ეს ამ თვალის აქ ძაფი აღარ არის, ხო? და ჭიმა ძალაუნებურად აგერ იქიდან ეკაჩები, ხო? უნდა მოჭიმო და მერე ეს ძალიან ცუდად ჩანს ნაქსოვში. იმიტომ რომ ეს თვალი სხვანაირია, სხვა აი ეს დიდი ფართი დაუტოვე ადგილი დაუშვათ, არ გსოვდი მჭიდრო და მან მოჭიმა ეხლა ეს და ამ ადგილას ძალიან ცუდად გამოჩნდება ეს უცბად ნამატები, ასე ვთქვათ. ამიტომ უმატე ჩვეულებრივად და გააგრძელე ქსოვა, როცა მიხვალ ისევ იმ ნამატების ამოს თვალი ამოიყვანო, უკვე ჩვეულებრივად ამოიყვან და იმისი ადგილი არის ისიც, ძაფი უკვე ხო დატოვებული გააქვს. აი მოვედით ახლა აქ და მე აი აქ რო დავუშვათ, ასე კი არ მომჭივმავა ძაფს, რომ თვალი გავაკეთო და ეს უკვე შევცვალო რაღაცა ცუდად გამოჩნდა. აი აქ არის უკვე ეს ძაფი და აი ამ ძაფს მე აი ასე ამოვიყვა. აი ასე. აი თუ დააკვირდებით, უკვე ამას ემატება. ამიტომ იცოდეთ სად უნდა უმატოთ და რისთვის. აი ერთი თვალი, ორი თვალი უკვე ვუმატეთ. აი სად იყო ძირითადი რომ დავიწყეთ. შეხედეთ, ჩვენ უკვე ორი თვალი ვუმატეთ. გავაგრძელოთ, კიდე რამდენიმე თვალი ვუმატოთ, რომ კარგი თვალსაჩინოება გამოვიდეს. აქ ვუმატებთ, ხო? აი დავტოვოთ ეს ძაფი აქ მოხვეული, ერთ თვალს გადავიყვანთ და შემდეგ როცა ნაპირზე გვჭირდება. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ყურადღებით სად გჭირდებათ ნამატი და რატო აკეთებთ. როცა გსოვთ და სქემაში გიწერიათ, ხო? სადღაც ნამატებია, გეცოდინებათ ეს როგორ გააკეთოთ. აი ჩვენი ნამატები მოვედით, აი აქედან გამოვიყვან და აი ასე ამოვიყვან თვალს. აი ეს ხო გვაქვს ნამატები, აი აქედან გამოვიყვან და ასე ამოვიყვან თვალს და ჩაჭდება ძალიან კარგად და ლამაზად აქ ნამატები. აღარც თვალი მოიჭიმება, არც ძაფი არ მოეზიდება. აი უკვე ჩვენ სამი თვალი ვუმატეთ, შეხედეთ. ეს ძირითადია, ესაც ნაპირზე რო გრჩება და მოდის. აი სამი თვალი ვუმატეთ. ხვდებით? აი შეხედეთ, ხო არის სხვაობა. აი ეს არის მატება, ასე უნდა უმატოთ. მოდი ახლა ვუკლოთ. რა არის კლება და რისთვის გჭირდება? უნდა ვუკლოთ და უშვათ სახელოს ვაპატარავებთ, ხო? დავიწყეთ ქსოვა, უნდა დავაპატარავო. აი
ეხლა აქ მეორე მხარეს უკლოდ ეს ნამატები დავტოვოთ აქ. მეორე მხარეს უკლოდ. აი, მოვედით ბოლოს. ეს ბოლო თვალი არსად არ ითვლება, ვიცით, და ის ნაპირზე იქსოვება ხელუხლებლად, ასე ვთქვათ. თუ ნუ რაღაც ძალიან ის ერ გჭირდება ან იქითან აქეთ. ეს ასე იქსოვება. ამის შიგნით ხდება მატებაც და კლებაც, როცა ნაპირში გჭირდება ეს. აი ამ ბოლო თვალიდან შიდა ორ თვალს დავტოვებ და შეხედეთ, ამოვიყვან ერთად ორ თვალს. ამოვიყვან და ერთ თვალს დავტოვებ ამათგან. ეს ბოლო თვალი ჩვეულებრივად იქსოვება. ეს სადაც გჭირდება კლება, ხო, კიდე ვიმეორებთ. მე გავაგრძელე ჩვეულებრივად ქსოვა. ეხლა აქ ეს უკუღმა რო ამოვიყვანე იქიდან, ხო? აქედან წაღმა. აი, შევასწორება შეცდომას მე და აი ასე გამოვიყვა. უკუღმა უნდა ამომეყვანა. ხო, აქედან აი ასე გასწორდ ეს ნახოთ. ორი თვალი ამოვიყვანთ ერთად. ის შეიძლება დაგჭირდეს თავში და ბოლოში რაღაც, რასაც გსოვთ, არ ვიცი. სადაც დაგჭირდება, თუ ორ ადგილას, სამ ადგილას, თუ ერთ ადგილას კლება მიწერია, მატება შეიძლება ერთი და იგივე დროს გჭირდებოდეს კლებაც და მატებაც. და სადაც ის იქნება აღნიშნული, რომ უნდა უკლო ან უნდა უმატო, უკვე გეცოდინებათ, რას ნიშნავს კლება და მატება. და რა ფორმას იღებს შემდეგ ის ნაკლები და ნამატები ადგილები, თვლები. იმიტომ აი მოვედით და მაქვს ისე ბოლო ორი თვალი ამის წინა, ხო, ეს არის თვლება. აი ამ ორ თვალს ერთად ამოვიყვან. ახლა გავასწორებ იმ შეცდომას და უკუღმა ამოიყვან, ხო. ეს ბოლო თვალი გსოვ ჩვეულებრივად. მოვტრიალდი, ვქსოვ, არაფერი არ იცვლება დანარჩენი და უშოთ, ნუ რაღაც ერთ ამ ფორმას ვქსოვ სახეს ჩვეულებრივად. სადაც მჭირდებოდა იქ უკლე. აქ ვუმატებდი და აღარ ვუმატებ, ამან მიიღო რაღაც ფორმა, რაც მჭირდებოდა და უშოთ. გჭირდებათ უფრო მეტი და უმატებთ სადამდეც საჭიროა. არა მეტი რო ცუდად გამოვიდეს, არ უკლოდ უფრო მეტი რო ცუდად არ გამოჭდეს. ზუსტად დააყენოთ ხოლმე ის რაოდენობა, რაც მითითებული გექნებათ. რასაც გსოვთ, აი მოვედი ისევ აქ და მე კიდევ უკლებ. ერთი და იგივე ადგილას ახლა ორ თვალს და სამ თვალს ერთდროულად თუ რაიმე სახეს და ორნამენტს არ აკეთებთ, არ ამოიყვან, არ გააკეთებთ, დაუშვათ მხარი გამოკლავს, სახელო გამოკლავს, საყელო გამოკლავს, თუ რასაც გსოვ, ხო, უკლებ მხოლოდ ერთხელ, უმატებ ერთხელ, თუ რაიმე წეღანა თქვი სახეს არ აკეთებ. შეხედეთ მეგობრებო, აი რამდენიმე თვალი ვუკელით ჩვენ ნაპირზე. აი სად წამოვიდა, რამ შეხედეთ, რა გამოვიდა. შეიძლება გქონდეს, რომ უნდა გამოიყვანო კლავი, უნდა გამოიყვანო მხარი ან საყელო, სადღაც გჭირდება, ხო? თუ ნაპირზე უნდა უკლოთ, ასე გაქვთ ნახაზში, აი უკლებთ და აი ასე მოდის.
ორ თვალს ამოიყვანთ ერთად პირველი თვალის შემდეგ, ან ბოლო თვალის წინ. მატება ეს არის, მიხვდით ხო აგერ ვუმატეთ, აი სად წავიდა. ეს გჭირდება დავუშვათ რაღაც ისთვის და გეცოდინებათ, რომ აი ასე უნდა უმატოთ ნაპირში. შეიძლება აქ იყოს კლება დაგჭირდეს, მატება დაგჭირდეს, მაგრამ აქ უკვე შიდა ქსოვაში ხო, სულ სხვა რამე გამოგივათ, თუ გექნებათ ეს სახე რაღაცა, რომ აქ გჭირდებათ, უკლებთ იქ. აი ეხლა ეს ნაქსოვი, ნახეთ, ეს არის წაღმა ნაქსოვი. როცა გექნებათ მითითება, რომ ქსოვეთ ერთი მხარე მხოლოდ წაღმა, ესე იგი როგორ ქსოვთ? ერთ მხარეს წაღმა სულ, ერთ მხარეს უკუღმა. ხო? გეუბნებიანთ, რომ ერთი მხარე უნდა იყოს სულ წაღმა ნაქსოვი. აი ეს არის წაღმა სუფთა ნაქსოვი. ამ შემთხვევაში თან გახსნილად როცა ქსოვთ, ირგვლივ როცა ქსოვთ, სულ წაღმა ქსოვთ. თუ გახსნილად ქსოვთ, ერთ მხარეს აქ წაღმას ამოკყავთ თვლები, ამ მხარეს უკუღმა ამოკყავთ თვლები, რომ ეს მხოლოდ წაღმა გვერდი დარჩეს, ეს მხოლოდ უკუღმა გვერდი დარჩეს. ეს არის კლება, მატება და სუფთა ნაქსოვი, აი ასე. წარმატებები კარგად ბრძანდებოდეთ.